სამართლიანობის ცენტრმა ორი კვლევის პრეზენტაცია გამართა. Ესენია ტყიბულელ ქალთა ცხოვრების, შრომისა და მიგრაციის თავისებურებები და ექსტრაქტივიზმი ქალთა ეკონომიკური მონაწილეობა ტყიბულში. ორივე კვლევა ცდილობს მიმოიხილოს ტყიბულელ ქალთა სოციალური, პოლიტიკური და ეკონომიკური ყოფის განსაზღვრელი ძირითადი ფაქტორები, მათი კავშირი ერთმანეთთან და მათი ზეგავლენა ქალაქის ყოველდღიურობაზე. კვლევის ძირითად მიგნებებზე საუბარს სტუმართან ერთად განვაგრძობთ სოციალური სამართლიანობის ცენტრიდან სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორი თათული ჭუბაბრია გვერდება. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში რატომ ტყიბული, რა იყო კვლევის ძირითადი მიზანი და რატომ შეირჩა ეს ადგილმდებარება? Ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში მოპოვება კვებავს ეკონომიკას, ვიცით, რომ დიდად არის დამოკიდებული იგივე ქვანახშირის მოპოვებაზე, გარკვეული არეალები მანგანუმის მოპოვებაზე, სხვა შემთხვევაში სპილენძის ოქროს მოპოვებაზე, მაგრამ ამ რეგიონებს ასევე გამოარჩევს სიღარიბე და ჩვენი ინტერესიც სწორედ ეს იყო, გვეკვლია ველი, სადაც ერთის მხრივ დასაქმების ადგილები შექმნილია, მაგალითად ტყიბულში 1200-მდე ადამიანი მუშაობს ამ მომპოვებელ საწარმოში, მაგრამ მეორე მხრივ ქალაქი საუბრობს უკიდურეს სიღარიბეზე და საუბრობს იმაზეც, რომ ქალებისთვის დასაქმების ადგილები ძალიან მწირია. Ჩვენ ვიცით, რომ საჯარო სექტორი, მუნიციპალური სამსახურები ავსებენ, ასე ვთქვათ, ვაკანსიები არის ასე ვთქვათ ამ სფეროშიც, მაგრამ ძირითადად ღირსეული ანაზღაურების არქონის გამოც ეს ქალაქი კვლავ სიღარიბეშია და დიდწილად არის დამოკიდებული საერთაშორისო გზავნილებზე. ტყიბული არის ქალაქი, კუმშვადი ქალაქი, როგორც ეს ჩვენ კვლევაში მოვიხსენიათ, რომელიც განიცდის დეპოპულაციას, ერთის მხრივ ქალაქს ტოვებენ ახალგაზრდები, ქალაქი იცლება ნელ-ნელა, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე ვიცით, რომ მოსახლეობა, ვინც იქ რჩება, დამოკიდებულია გზავნილებზე და ძირითადი შემოსავლები, რაც შეიძლება აქ არსებობდეს დასაქმების გზით, ის არ არის საკმარისი და ყოველთვის იუსება სხვა წყაროებიდან, გარე წყაროებიდან. Რომელი ქვეყნებიდან არის ეს გზავნილები უმეტესწილად? ამის შესახებ ინფორმაცია ჩვენ არ გვაქვს, ეს არის დასავლეთის ქვეყნებში ემიგრირებული მოსახლეობა და დიდწილად ქალები. სწორედ ამის აქცენტირება გვინდოდა, რომ ქალები, რომლებისთვისაც ადრე ამ ინდუსტრიულ ზონებში ასევე არსებობდა დასაქმების ადგილები, დღეს ვეღარ პოულობენ სამსახურებს და მათ უწევთ სწორედ პირველ რიგში გამგზავრება ქვეყნის გარეთ. Ვინც არის დასაქმებული ამ 1200 ადამიანიდან, რამდენად მცირეა ქალების წილი? 1200 ადამიანიდან მხოლოდ 8%-ია ქალი და ერთ-ერთი პრობლემა ჩვენ ვფიქრობთ, რომ შეიძლება იყოს ისიც, რომ ახალი რეგულაციის მიხედვით სამთამომპოვების სფეროში, ასე ვთქვათ, სექტორში ქალის დასაქმება იზღუდება მისი ორსულობის პერიოდში. ერთის მხრივ ეს უნდა ყოფილიყო ქალის დაცვის სოციალური გარანტია, ასე ვთქვათ, ამ პერიოდში, როდესაც მას არ შეუძლია მუშაობა, მას უნდა შეეთავაზოს კომპენსაცია, მაგრამ მეორე მხრივ ჩანს, ეს შეიძლება შემაფერხებელი ფაქტორი იყოს, თუ რატომაც იკავებენ თავს ქალის დასაქმებაზე, მაგრამ რა თქმა უნდა არის ისიც, რომ ეს არის მძიმე მავნე სამუშაო ადგილები და ხშირ შემთხვევაში მოითხოვს შრომას, დასაქმებას მხოლოდ კაცებისგანაც. პრობლემა ისიც, რომ საკმაოდ დიდი გენდერული დისბალანსია თვითონ მუნიციპალურ დასაქმების ადგილებზე, აქ ძირითადად ხვდებით ქალებს, სიტყვაზე შეიძლება არ შევხვდეთ დიდწილად მუშაობენ ქალები და მამაკაცები იმდენად არა, მაგრამ აქაც საუბარია იმაზე, რომ საპენსიო ასაკში არიან ადამიანები, ვინც საჯარო სამსახურებში რჩებიან და საპენსიო ასაკი სამწუხაროდ მათთვის არ ნიშნავს, რომ შეძლებენ დამოუკიდებლად იარსებონ პენსიაზე დამოკიდებულები თუ დარჩებიან. ამიტომ პრობლემაც ახალდებოდა ისიც, რომ ახალგაზრდები, ასე ვთქვათ, ვერ საქმდებიან ამ დასაქმების ადგილებზე და ზრდადია ეს დაბერების ტენდენცია. და კვლევაში საუბარი იყო ასევე ძალადობის მიმართულებით, ძალადობის ზრდასთან დაკავშირებით ოჯახში ქალების მიმართ ძალადობა ამ მხრივ რა გამოვლინდა? ვიცით, რომ უსაფრთხო შრომის მხრივ წინსვლები, ასე ვთქვათ, ამ ქალაქს არ ქონია, აქ არის ძალიან ცუდი შრომის პირობები, უსაფრთხო შრომის არ ქონა ნიშნავს, რომ ძალიან ხშირია დაშავების და გარდაცვალების შემთხვევები და ეს გამოიყო თვითონ რესპონდენტების მხრიდან რაც სტრესულ ფაქტორად, იმიტომ რომ ოჯახის წევრი როდესაც საქმდება მოპოვების სფეროში, უწევს მიწისქვეშ მუშაობას, ეს ავტომატურად უკავშირდება ფაქტ იმას, რომ ეს არის მძიმე სამუშაო, ეს არის მავნე სამუშაო და შეიძლება ამან გამოიწვიოს ტრაგიკული შემთხვევები. Სულ რაღაც სამი კვირის წინ გარდაიცვალა კიდევ ორი ადამიანი მოპოვებისას, სამშაო მოვალეობის შესრულებისას და ეს ყოველთვის ქმნის სტრესულ ფაქტორს. მე კიდევ ერთ საკითხს გამოვყოფდი, რომ საქნახშირი, სხვა სახელით უკვე ცნობილია ეს კომპანია, რომელიც მოიპოვებს, ის არის კომპანია, რომელიც შეიძლება ვიფიქროთ, რომ ასაზრდოებს ქალაქს და კვებავს, ასე ვთქვათ, მუნიციპალურ ბიუჯეტსაც, მაგრამ ეს ასე არ ყოფილა. ღია წყაროებში მოიძებნება ინფორმაცია, რომ შენატანები მაღალია ამ კომპანიიდან მუნიციპალიტეტში, თუმცა თვითონ საკრებულოს წევრები საუბრობენ იმაზე, რომ 2019-2020 წლებში არანაირი შენატანი კომპანიას მუნიციპალურ ბიუჯეტში აღარ ქონია და მხოლოდ ქონების გადასახადით შემოიფარქლა 2021 წელს ისიც. ესეც ძალიან მძიმეა, იმიტომ რომ თუ რამე შეუძლია სახელმწიფოს ეს არის შემდეგ სიგარების შემამსუბუქებელი ღონისძიებებისთვის მცირე სოციალური დახმარებების გაცემა, სოციალური სერვისების შეთავაზება, მაგრამ ეს არის მხოლოდ ამ მდგომარეობის, სიგარების მდგომარეობის შემსუბუქებისკენ მიმართული და იმ წირი ბიუჯეტით, რაც მუნიციპალიტეტს აქვს, ესეც ძალიან რთულდება. სწორედ ეს მინდა და მეკითხა, რა უნდა გააკეთოს სახელმწიფომ და ზოგადად როგორია თქვენი რეკომენდაციები ამ სიტუაციაში? ერთი მხრივ მნიშვნელოვანია, რომ თვითონ კერძო სექტორში დივერსიფიცირდეს დასაქმების ადგილები. ჯერჯერობით იყო ტყიბულში გამოცდილება იმისა, რომ სამკერვალო ფაბრიკები მუშაობდა, მაგრამ ფაბრიკებიც მუშაობენ მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ არსებობს შეკვეთა და ყოველი თანამშრომელი არის გამომუშავებაზე, შესაბამისად მთელ რიგ შემთხვევებში ეს არ არის სტაბილური დასაქმება, არ არის ღირსეული ანაზღაურება და ვერ ვიტყვით, რომ ალტერნატიული დასაქმების ადგილები არსებობს ქალაქში. ასევე ვიცით, რომ ქალაქში საჯარო სამსახურები ვერ გაიზრდება უსასრულოდ, ასე ვთქვათ, რა მოცულობის დასაქმებაც შეუძლია მუნიციპალურ სერვისებს, ეს იქნება ყოველთვის შეზღუდული და იარსებებს საჭიროება, რომ ალტერნატიული დასაქმების შესაძლებლობები გაჩნდეს ქალაქში. და რაც თავარია, თუ შენატანები გაიზრდებოდა კომპანიის მხრიდან, მუნიციპალიტეტს ექნებოდა მეტი ბიუჯეტი ინფრასტრუქტურის მოსაწყობათაც. დღეს ქალები საუბრობენ სიტყვაზე წყლის დაბინძურებაზე, იმაზე, რომ მოწყობილი არ არის სოციალური ინფრასტრუქტურა ქალაქში და თუ ამის სახსარი ბიუჯეტი არ გაჩნდა თვითონ სახელმწიფოს ხელშიც, ძალიან რთული იქნება ამ პრობლემას გამოკვლევდეთ. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენი სტუმარი გახლდათ თათული ჭუბაბრია, სოციალური სამართლიანობის ცენტრიდან სოციალური პოლიტიკის პროგრამის დირექტორი. საუბრობდით სოციალური, ეკონომიკური და პოლიტიკური ყოფის შესახებ, ქალებიზე, საუბარი ტყიბულში. ერთმანეთს რეკლამის შემდეგ